მოგესალმებით. დღეს გაგაცნობთ ბიოგრაფი ლივინგის პროექტების სამშენებლო სტატუსს. ჩვენს პირველ პროექტში საკენი დასრულდა მონოლითური სამუშაოები და ეწყობა სახურავის პარაპეტები. მიმდინარეობს შიდა სამუშაოები, კედლების ლესვა, იატაკის ხმის იზოლაცია, საინჟინრო ელექტროქსელების და სახანძრო სისტემების მონტაჟი. ფასადზე მიმდინარეობს დათფუნება და გერმანული ბრენდის NBK-ს ტერაკოტით მოპირკეთება. მშენებლობისას ვიყენებთ წამყვან ევროპულ ბრენდებს, გერმანულ შუკოს კარ-ფანჯრებს, ფრანგულ სენტ-გობენის მინაპაკეტს და შვეიცარიულ შინდლერის ლიფტებს. ეს სამუშაოები ამჟამად პროექტის 60%-ზე მეტს მოიცავს. პროექტში მატიანი აშენებულია მონოლითური კარკასის 24 სართული, რაც შენობის 70%-ზე მეტია. ბინის ტიხრები ექვს სართულზე უკვე მოწყობილია. ვაყენებთ აივნის და პარკინგის მოაჯირებს. მალე კი ელექტროდაქსელვას დავიწყებთ. სამუშაოები გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. პროექტის შანტანი ბ ბლოკში დასრულდა ოთხი სართულის მონოლითი და მიმდინარეობს ტიხრების მოწყობა. ა ბლოკში დასრულდა საძირკვლის ფილა და მიწისქვეშა პარკინგის კონსტრუქცია, სადაც შვეიცარიული ბრენდის სიკა საიზოლაციო სისტემები გამოვიყენეთ. ახლა კი კომერციული სართულის სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტში ჰისნი საძირკვლის ფილის და ჰიდროსაიზოლაციო სამუშაოები დასრულდა. საცხოვრებელ ნაწილში მიწისქვეშა სართული მოეწყო და ზედა სართულების მოწყობაზე გადავედით. პარკინგის ნაწილში მესამე სართულის კონსტრუქცია შენდება. პროექტში ბარე მონოლითური სამუშაოების 90% უკვე შესრულებულია. ამჟამად სახურავის და საცხოვრებელი სართულების კედლებზე ვმუშაობთ. პროექტში დაირა დასრულდა ქვაბულის სამუშაოები და ხიმინჯების ტესტირება. ტერიტორიას გენერალური კონტრაქტორი იბარებს და ობიექტი აქტიურ სამშენებლო ფაზაში გადადის. პროექტში მოზაიკა მოეწყო დროებითი ღობე. მალე ობიექტზე გენერალური კონტრაქტორი შემოვა და სამუშაოები ინტენსიურ ფაზაში გადავა. პროექტში გარდანი ძველი ნაგებობების დემონტაჟის შემდეგ მალე მიწის სამუშაოებს და ხიმინჯების მოწყობას დავიწყებთ. ყველა პროექტზე სამუშაოები გეგმის მიხედვით და საერთაშორისო სტანდარტების სრული დაცვით მიმდინარეობს.